20 სექტემბერს ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტში საინიციატივო ჯგუფის მიერ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით გამოფენა და საჯარო დისკუსიის გამართვა იგეგმება. გამოფენა 21 საუკუნის ხელოვნური ინტელექტი და საპიენსი წარმოადგენს კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებას, რომელიც ნებისმიერ დაინტერესებულ პირ საშუალებას აძლევს გაეცნოს და ისაუბროს ხელოვნური ინტელექტის მიერ წარმოშობილ მთავარ გამოწვევებზე და მის გავლენაზე ხელოვნებაზე, კერძოდ მხატვრობასა და ფოტოგრაფიაზე. მოწვეული სტუმრების მიერ განიხილება მათი დაძლევის გზებიც და შედგება რეალური საუბრების სხვადასხვა ტექნოლოგიური, საგანმანათლებლო და კულტურული დარგის ექსპერტებთან. ვინ მიიღებს მონაწილეობას და რა მიზანს ემსახურება შეხვედრა, დეტალებზე სასაუბროთ ბათუმიდან პროექტის მენეჯერი მათე კონჯარია ჩაგვერთვება. დილამშვიდობის ამათე, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მოდი რომ გითხრათ უფრო დეტალურად, ვინ იღებს მონაწილეობას და რა ტიპის შეხვედრა დაიგეგმა 30 სექტემბერს. დიახ, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მას შესაძლებლობა ვისაუბროთ ჩვენ პროექტზე. რა თქმა უნდა, ჩვენ პროექტში მიიღებენ მონაწილეობას ახალგაზრდა დებიუტანტი მხატვრები, რომლებიც წარადგენენ მათივე ნამუშევრებს და ნებისმიერ სულას შეიძლება რომ შეადაროს ის უშუალოდ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილ ნამუშევრებთან, რაც ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. ასევე გვეყოლებიან მოწვეული ლექტორები, მოხსენებლები, ფილოსოფოსი გიორგი მასალკინი და ცნობილი ფოტოგრაფი გოგა ჩანატირი. უშუალოდ რაც ეხება ჩვენ პროექტს, ის განხორციელდება 20 სექტემბერს, პირველიდან 7 საათამდე ნებისმიერ სულას შეიძლება რომ მოვიდეს ღონისძიებაზე და დაესწროს, დაინახოს თუ რა არის თანამედროვე ხელოვნება, როგორი რა გამოწვევის წინაშე დგას დღესდღეობით ხელოვნება და ზოგადად შეიძლება ვთქვათ კაცობრიობაც, განიხილოს სისტემები, რაც არის მნიშვნელოვანი და პოპულარული საზოგადოებაში, ის საფრთხები და ის გამოწვევები, რომელიც ახლა არის საზოგადოებაში, შეგვიძლია რომ განვიხილოთ ამ ღონისძიებაზე. ასევე დასწრება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს თავისუფალი ამ შემთხვევაში რა არის საჭირო მონაწილეობის მისაღებად, ვინც ახლა გვიყურებს და შეიძლება აინტერესებს ეს სფერო. დიახ, ნებისმიერ სულას შეუძლია დაესწროს ღონისძიებაზე, მოვიდეს ბათუმის ხელოვნურ სასწავლო უნივერსიტეტში, დაესწროს, დაინახოს ულამაზესი სივრცე, ნახოს ნახატები, ისაუბროს, ჩაერთოს დისკუსიაში, მოусმინოს კლასიკური და ელექტრონული მუსიკის სინთეზს, რომელიც ფიქრობთ, რომ ასევე ინოვაციურია ამ მიმართულებით და დაინახოს უშუალოდ როგორ იხატება, როგორ იქნება ადამიანის მიერ ნამუშევრები და ამავდროულად ხელოვნური ინტელექტის როგორ ქმნის მას. საუბრობდით გამოწვევებზე, რა არის მთავარი გამოწვევა, რაც ხელოვნური ინტელექტის განვითარებამ კულტურის სფეროში შემოიტანა და მეორე მხრივ რა არის პოზიტიური ტენდენციები, ეს შედარება თუ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. დიახ, დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში როგორც ასეთი არ არის გავრცელებული ხელოვნური ინტელექტი, თუმცა ახლა ამჟამად ამერიკაში და სხვა ქვეყნებში ძალიან მწვავე პრობლემა არის უშუალოდ საავტორო უფლებების, იმისი თუ ხელოვნური ინტელექტი იყენებს ბაზებს, რომელიც ეფუძნება მხატვრების ნამუშევრებს და ძალიან ბევრი პრობლემაა. ჩვენ ისე სცენარისტების გაფიცვაც კი მოხდა ამერიკაში იმის გამო, რომ ხელოვნური ინტელექტი მათ არქმევთ სამუშაო ადგილებს. უშუალოდ ეს იდეა ჩვენი ღონისძიების უკავშირდება სწორედ ამას, თუ რა არის ავთენტური ხელოვნება, რა არის განსხვავება ადამიანსა და ხელოვნურ ინტელექტს შორის. ჩვენი გუნდი მუშაობს ამ პროექტზე 9 თვის განმავლობაში და თითოეულ დეტალს ვაკვირდებით. სწორედ ჩვენი ხელწერა გვინდა რომ გახდეს უშუალოდ დეტალებზე ორიენტირებულობა. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ორგანიზაცია ფინდი ღონისძიებები, რომელიც არის ორიენტირებული კულტურის და განათლების სფეროში ინოვაციური და საინტერესო ღონისძიების დაგეგმაზე, რომელიც ბაზარზე არის მოგებული. ამ ეტაპისთვის ჩვენი პარტნიორები არიან როგორც სახელმწიფო ორგანიზაციები, მერია და კულტურის სამინისტრო აჭარის, ასევე კერძო ბიზნესები, ფოტოსტუდიები და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, რა შეეხმარება კულტურის სფეროს წარმომადგენლებს, უცხოური მაგალითები რას ამბობს გარდა საავტორო უფლებებისა და ამ მხრივ არსებული პრობლემებისა, რა არის მთავარი პოზიტიური გავლენა ამ შემთხვევაში და ჩვენ ამ ნაწილში სადვართ ისაუბრეთ რომ საქართველოში არ არის განვითარებული ეს ყველაფერი და ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს, ასე ვთქვათ, სადვართ დღესდღეობით და მთავარ გამოწვევებს და მთავარი განვითარების გზას როგორ ხედავთ ამ ნაწილში? დიახ, ну პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენი გონზეს მიზანი და ჩვენი მიზანი არის რომ დავანახოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის
არის ხელოვანის შრომის დაფასება და თანამედროვე ტენდენციების ადასტურებს იმას, რომ შესაძლებელია რამოდენიმე პროფესია გაქრეს ბაზარზე, თუმცა ის, რომ ადამიანებს დღესდღეობით ხელნაკეთი ნივთი, ადამიანის მიერ გაკეთებული, ადამიანის ემოციების შედეგად შექმნილი ნამუშევარი ბევრად უფრო ფასეული არის, ვიდრე ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ბაზებს იყენებს, აი ეს არის ძირითადი დადებითი ტენდენცია, იმიტომ რომ ადამიანს უფრო და უფრო დააფასებენ სხვა ადამიანების შრომას და ხელოვნებას. და არის ის სექტორები და სფეროები, რომელიც შეიძლება გაქრეს უახლოეს პერიოდში, მათ შორის საქართველოშიც. დიახ, ну, уахлоეს сфероში სავარაუდოდ ყველაფერი რაც ეხება რუტინულ პროცესებს, ელემენტარული შესაძლებელია სხვათა შორის ხელოვნების მიმართულებითაც შესაძლებელია გახდეს ამოდენი პროფესია, გრაფიკული დიზაინერი და შეიძლება ფოტო ან ვიდეო მონტაჟის მიმართულებით, რადგან ეს პროცესები შეიძლება ბევრად უფრო ავტომატიზირებული გახდეს და სწორედ ჩვენი ღონისძიებასაც ნამუშევრად არის წარდგენილი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე და დახვეწილი ხელოვნების ინტელექტის მიერ შექმნილი მიჯორნის მიერ, რომელიც დღეს ორი წლის წინ მიახლოებით გაჩნდა და უშუალო ჩვენი იდეას მაქიდან მომდინარეობს, როგორც კი შევეხეთ ამ ხელოვნურ ინტელექტს, მიხვდით, რომ ეს არის ინოვაციური და ისეთი პროდუქტი, რომელიც შეიძლება შესვალოს სრულიად კულტურის სფერო, რომელიც დღესდღეობით კომერციალიზაციით არ არის განებივრებული. შესაბამისად, ჩვენი მიზანი არის, რომ აი ეს კულტურის სფერო განავითაროთ და როგორც ასეთი გეგმა მომავალშიც მოლაპარაკებებს სხვადასხვა ორგანიზაციებთან და პიროვნებებთან და ახლაც ვაწარმოებთ, მაგალითად დავით ჩეჩელაშვილთან, ანდრო დღებულაძესთან და ჩვენი მომდევნო ღონისძიებები უშუალოდ იქნება პროფესიონალებით დაკომპლექტებული, როგორც ახლა ასევე მომავალში. შესაბამისად კი ეს არის ჩვენი მიზანი. ეს იქნება მხოლოდ კულტურის მიმართულებით და მხოლოდ აჭარაში, თუ შეიძლება როველოდოდ სხვა სფეროების და სხვა სექტორების ჩართვა და მათ შორის დედაქალაქში არ უცის სხვადასხვა რეგიონებში. დიახ, ჩვენი მიზანი ფინდი ღონისძიების არის, რომ უშუალოდ გავსცეთ რეგიონალურ მასშტაბებს და მოვიცვათ რა შეიძლება მეტი სივრცე, მეტი ლოკაცია გეგმავთ მომავალში განახორციელოთ საერთაშორისო პროექტები, ასევე ჩვენი პროექტი ხელოვნური ინტელექტი და საპიენსი გასება აჭარის მასშტაბებზე და სხვადასხვა რეგიონებს მოვისალთ, სადაც დავეხმარებით ახალგაზრდა დებიუტანტ მხატვრებს, რომ წარმოაჩინონ მათივე ნიჭი და უჩვენონ საზოგადოებას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის დღესდღეობით ავთენტური ხელოვნება და რამდენად დასაფასებელია ადამიანის მიერ შექმნილი ნამუშევრები. როგორი გაქვთ მოლოდინები, თუნდაც ამ ღონისძიებასთან მიმართებით, რამდენად შეიძლება იყოს ინტერესი ადგილობრივ დონეზე და დაახლოებით მაინც მონახაზი თუ გაქვთ, რამდენი ადამიანი შეიძლება ესწრებოდეს ამ ყველაფერს და რა შედეგებზე შეიძლება გახვიდეთ შეხვედრის შემდეგ? დიახ, ჩვენ უშუალოდ ძალიან მასობრივი კამპანიას ვაწარმოებთ, უშუალოდ პიარის მიმართულებით და მოვისალთ ძალიან ბევრი დაწესებულება, როგორც ახსენე მერიას, კულტურის სამინისტროს და ასევე ბათუმის ტექნოპარკის მხარდაჭერს და ფიქრობთ, რომ მიახლოებით 300-ზე მეტი ადამიანი იქნება ჩვენს ღონისძიებაზე, აგრეთვე სხვადასხვა ორგანიზაციების, არასამთავრობო სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არიან მოწვეულები ჩვენს ღონისძიებაზე. შესაბამისად, როგორც ასეთი ინტერესი არის საკმაოდ მაღალი, რადგან თითოეულ მათ შორის სამთავრობო სტრუქტურებიდანაც არის ეს ინტერესი ბატონო. დიახ. კი, სხვათაშორის თავრობის წარმომადგენლების და არასამთავრობოების წარმომადგენლები ძალიან დაინტერესებულები ამ სფეროში, რადგან ეს ხელოვნური ინტელექტი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა უშუალოდ ხელოვნების მიმართულებას კურირებ და ვაშუქებ, თუ რა გავლენები შეიძლება ქონდეს და რა გამოწვევები ხელოვნების მიმართულებით, თუმცა ეს პრობლემა არ არის მარტო ხელოვნების. ეს პრობლემა შეიძლება შეეხოს ნებისმიერ დარგს და ნებისმიერ დარგი არის საფრთხის ქვეშ, თუ კი ჩვენ არ გავიაზრებთ ადამიანის უპირატესობებს და არ ვიმუშავებთ უშუალოდ ადამიანის უპირატესობების წინაპლანზე წარმოჩენაზე. შესაბამისად კი მე მგონია, რომ ყველა ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლები არიან დაინტერესებული იმაში, რომ მიიღონ მონაწილეობა, დაესწრონ ღონისძიებას, დაინახონ, თუ რა მომავლის პერსპექტივებს გვიქმნის ხელოვნური ინტელექტი, რა გამოწვევებს წინაშე ვდგავართ და გავიაზროთ, თუ რა არის ადამიანის ფასეულობა და ადამიანი რითი განსხვავდება ხელოვნური
ინტელექტისგან სხვათაშორის საერთაშორისო გამოცდილებაზე თუ საუბრობთ, ახლა გესწრებინებათ ამერიკაში ილონ მასკის და სხვა ცნობილი პირებს აპროტესტებენ და კიდევაც განცხადებას გამოაქვეყნეს, სადაც თხოვენ OpenAI-ს, რომელიც ChatGPT-ის შემქმნელია, რომ შეაჩერონ მეხუთე ვერსიის გამოსვლა. ამიტომ, როგორც ასეთი, ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენს, უშუალოდ ჩვენი მიზანია, ჩვენი ორგანიზაციის, რომ დავნერგოთ თანამედროვე ტექნოლოგიები, განავითაროთ ინოვაციური იდეები პროექტების მენეჯმენტში და ასევე გავაცნოთ საზოგადოებას და გავზარდოთ ცნობიერება უშუალოდ ხელოვნური ინტელექტის შესახებ. ამიტომ ეს საკეთო მნიშვნელოვანია. წარმატებები მათე, ნამდვილად მომავლის თემაა, შეიძლება ითქვას, რომელზე მუშაობაც როგორც ხედავთ დაწყებულა უკვე აჭარიდან. მათე კონჯარია ხელოვნური ინტელექტი და საპიენსი პროექტის მენეჯერი, გვერდვებოდა საქმე ინდილის პირდაპირ ეთერში.